დღესვე ვანო მერაბიშვილმა ხონში რამდენიმე ობიექტი მოინახულა, მათ შორის სოფელ ივანდიდის შემოსასვლელში სარწყავი არხი, რომელსაც ამჟამად სარეაბილიტაციო სამუშაოები უტარდება. ადგილობრივი მოსახლეობა რამდენიმე ათეული წელია სარწყავ წყალს ვერ იღებს. არხის მოწესრიგება ივანდიდელებს საბოლოო ჯამში ბევრ სასიცოცხლო პრობლემას მოუხსნის. სამუშაოების მიმდინარეობასთან დაკავშირებით პრემიერმა კომენტარის დაკეთება არის სურვა. წყალი უნდა მიიღო და მოსახლეობას უნდა მოხმარდეს და ეს ამედი რა ხალხი გამოსული და გახარებულია ყველა. და უხარი ეს უკეთება, ამ ყველა საქმე კეთება. 30 წელიწადია არ გაწმენდილი არც ერთი ეგეთ. წყალი მოდიოდა, ხმარობდა სოფელის და საკუნლებსაც სვამდნენ წყალს. ბავშვების ბანაობდნენ. ბავშვების ბანაობდნენ, სუფთა იყო. ახლა მე შეიკეტა და არაფერი არ აქვს. წყალი მოდის და რა არ ვიცი ეს რა მომოიწვია არხების შეკეტვა, არ ვიცი. ეხლა ამბობენ, რომ შეხვდა.